Ეს შემთხვევა ქალაქის ცენტრში თეატრის გვერდით მოხდა და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა საბა წიწიკაშვილმა გადაიხო. დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებმა ჟურნალისტის შეკითხვებს არ უპასუხეს. რამდენად ჩემთვის ცნობილია, გასულ წელს იყო 2000-ზე მეტი შემთხვევა დაკბენის გორის მოსახლეობაში, მათ შორის რაიონის მოსახლეობაში და ამ მხრივ იყო საუბარი და მოხდებოდა ამ ძაღლების გასუფთავება. და რა ფორმით ხდება გასუფთავება, აგერ ხედავთ კიდევაც. გორში ძაღლების თავშესაფარი არ არსებობს. დაჭერილი ძაღლი კი ჩვენ სოფელ ტინის ხიდის სასაფლაოსთან მიპოვეთ, სადაც დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი ცხოვრობს. მან მეცხიართან საუბარი არის სურვა და უფროსთან გადაგვამი სამართა. სად მიყავთ დაჭერილი ძაღლები, ამის შესახებ არც მისმა მეუღლემ გვითხრა. მე ვიცი რომ ეხლა აქედან გაიყვანს და წაიყვანს უფროსთან და უფროსი რომ დათვლის რამდენიც არის, იმას მერე კლავენ. აქეთ საპონი და ისინი კეთდება. საპონი, სანთელი, რავი არის ეხლა, მარტო აქ ხო არ არის, უყოლგან ეგრე არის. გორელების ინფორმაციით მაწანწალა ძაღლები ქალაქის რომელიმე ნაგავსაყრელზე მიხავთ. ინფორმაციის დაზუსტება გორის დასუფთავების სამსახურის უფროსთან ვცადეთ. თავდაპირველად არჩილ სიბაშვილი დახმარებას დაგპირდა, თუმცა რამდენიმე წუთში გადაიფიქრა. ბატონო არჩილ, ისო მეცხრე არხიდან გირეკავთ. ბატონო არჩილ, თუ შეიძლება რომ ჩაგწეროთ ამ თქვენი მოადგილე. თქვენი მოადგილე. დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები ძაღლებს უმეტესად ასეთი რკინა მარწუხებით იჭერენ, რაც ხშირად ცხოველის ხერხემლის დაზიანებითა და სიკვდილით სრულდება. გორელები პრობლემის მოგვარებას ცივილიზებული მეთოდებით ითხოვენ. შეწუხებით ნამდვილად არ გვაწუხეს, მაგრამ თუ ძაღლები აიცლებიან და დაინომრებიან და თავრობა მიხედოს, თქვათ უკეთესი იქნება, როგორც სხვა ქვეყნებში ხდება ეს. მაგას ყურადღება უნდა, ამისთვის სამსახური არსებობდა ადრე. მერეთა სპეციალური სამსახური, რომელიც ყურადღებას ახცევდა და ეხლა ეს ალბათ გამგეობის მოვალეობაა, რომ რაღაც უფრო დიდი ყურადღება მიაქციოს. ამ დროისთვის უპატრონო ძაღლების მუნიციპალური თავშესაფარი მხოლოდ თბილისშია. გორში კი მაწანწალა ძაღლების სიმრავლის მიუხედავად ქალაქის ბიუჯეტში პრობლემის მოსაგვარებლად წელს თანხა გათვალისწინებული არ არის.